Daiso ceulebru, 9 საათზე, სასწავლო პროცესი, ნუ დასრება 60% და მეტია, ყველა 25-ე საჯარო სკოლაში დაიწყო დღეს სწავლა. Ну, ყველანაირი პირობები და ჰიგიენური დაცულია, რაც არის ჯანდაცვის რეკომენდაციები, ყველაფერი გათვალისწინებულია, სკოლამ დაიწყო ყველა სკოლა აბსოლუტურად, რო დაიწყო სასწავლო წელი. Პირველ რიგში თერმოსკრინინგი კარებთან. Შემდეგ, ну, ყველაფერი აბსოლუტურად ხელის სადეზინფიკაციო ხსნარები, ეს დეზინფექციები წინასწარ ჩატარდა. Კვირაში ერთხელ კვლავ ტარდება ყოველში აბსოლუტურად გაკვეთილების შემდეგ ხდება დასუფთავება და ну, არ ვიცი, ყველა ძირი პირობებია დაცული. Დღეს ძალიან ცუდი ამინდია და თუ კი ვინმე არ მოვიდა, ალბათ ამ ამინდის გამო, თორე სკოლებში თვითონ არ დაფიქსირებულა არსაც სიცხეზე. Თუ კი იქნება ის შენ კორონას შემთხვევა, ვთქვათ, დაფიქსირდება, ჩვენ წესდილოვნად შეგვიძლია გადავიყვანოთ კლასები, შეიძლება მთლიანი სკოლასაც მოუწევს გადასვლა, გააჩნია კონტაქტი, როგორ იქნება სხვასთან ეს პიროვნება. Მაგრამ პედაგოგები დატესტილია ყველა ახლა ამ ეტაპისთვის და რა ვიცი, ახლა დაგვიფაროს ღმერთმა, არ დაფიქსირებულა პედაგოგი, ვისაც ვირუსი აქვს ამწუთში ამ ეტაპზე. საერთო სიტუაცია რაიონში უკვე დაღმასისკენ წავიდა, მოგვცეს რეკომენდაცია, რომ ამ ეტაპზე შეიძლება სწავლის დაწყება და დავიწყოთ. ჩვენ პირველ სემესტრში სწავლობდით, უბრალოდ იყო წერტილოვანი შეზღუდვები, თქვათ, ერთკვირიანი, ორკვირიანი და ასე შემდეგ, საჯაროებიდან გამომდინარე. Თქმა უნდა, ხარვეზები არის, რომ სოფლებში ინტერნეტი ძალიან გვიჭირს. არ არის ვთქვათ შეყვანილი მათ ხაზის ინტერნეტები, მათთვის ინტერნეტი და ასე შემდეგ და ყველას არ მიუწვდება, რა თქმა უნდა, ხელი ინტერნეტზე. მცირე რაოდენობა ტექნიკაზეც, მაგრამ რა ვიცი, ბედებიან რომ იქნება. ეხლა ახალი ინიციატივა არის შეღავათიან ფასებში ინტერნეტის შესყიდვა, შეუძლია როგორც პედაგოგებს, ასევე მოსწავლეებსაც, გადაგზავნილებს შეუძლიათ დარეგისტრირდნენ და შეიძინონ ეს პაკეტი ტელეფონში, თუ მაინც ჰქონდეთ ინტერნეტი. რა თქმა უნდა, ყველა აღრიცხულია მოსწავლეები, ვისაც არა აქვს თქვათ ტექნიკური მოწყობილობა, ვისაც არ მიუწვდება ხელი ინტერნეტთან, მასწავლებლები ყველანაირად ცდილობდნენ ამ პერიოდში, რომ ბავშვები არ ჩამორჩენილიყო, რა თქმა უნდა, სასწავლო პროცესში.